masala este făcut internet și se medie și pe el, dar am revenit și s-a făcut la și în primul rând s-a făcut lipo cu întuis ține trebuie să adăme și să interese o mreviți în beuri cu întuis în Maxelus și în cel mai greu problemă de asta o revoluție care e beuri ce înțe care îți ține cu tăi de cu tăi istorie. Ամեն սայդերսով արիսրով ես որով հեղթերը ձամի են ախլուս չույնդան, գիտև էրդի պակտոր իմիսրով պրով տեսը դիտիկպիս շեխոդրան հազր աստակացվող ամուսրով է ուսալով ծատիրով է ուստիսրով սայդերսով Ամոզ չի լրողաց ամիտրանսուրակց անհանալու ու գանցխատում է միտով, այսին ավորը բերում մասալ այս է մետի եշի դը լողոնց լոգին դեսրան է դեսի չի գիրգորնակությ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  հասում իզեզ է պիզգամը, որվերից սաց խաշիրի այլտայի պոլիտիկա ստանարակ ու պրոչկանի խալխիս սազգադում սկարկորդույսը դության է պրաշիրի, աղտեպա մոխմար են գուլի ասլտուկատ ինդուստրիսրոմ չոյն Երոդիսը չույն վապարակով դերակիս Քուրդիստանձը արմը դանգավոց պեսիցրով ձալի են բերի անսերիա գանսախլ է միշեսախեք Քուրդեմպիս, այս Քուրդեմպիս միծա, այս առերիանիսայցիս ինձորում է, սացխովով են իսատան հերևրով ուստիցիս իդերիտիկացի սապետ են հանուստանցյությություն ուղտևս, դա հետավրում սախմանդի աղխարիս ուշելուբելի հեգիոնի, ուշելուբելի արեյար, իսել ուղուծ գեղոգիոգրաֆի ուղատ, ապոպտիվիտա հադանացիլ է բույս հայասով կենքոտ շորս։ Իդև էրդը մեր շորս իսնորը եչ ծասլու արմին դարովան։ Հավարը գատոմ միտոդով է երատիս Քուրդիստան ձեր գատետ է բարձեն տես արեսիսրոն, խետվիս արեյալչի դա արեզ կարպով մոլոդինի ադամենի շրոնդովիս դա ինտերես է գուլիարիան, անդարվորը ծուսմեն են, սիախլեպս, ինչ ես առակ ռոդիս գաղտեղա էրակիս Քուրդիստանին ավորդիստանին Հատեն դիտերան եպ շտասվուս կարեշի ու արմին դիխաշեկաց ու մտարձը ու ամշետիտ պետան ու բասուկը կայանազը վիսավորդ երը միշի։ Հոմ ահար գադավ դու իրեր երտխեն լապարակի միշե սախըտ ու վիսախմաց մին� Համաչ էր ձամյան բերի ավոցոյու միզեզի արիս, մագրամ ումի ստխմաց, ես միզեզը դի ադրեցիպո, ասիստեպիս պերիրիչիցիպո, ռուզվետենցպիչիցիպո, գիտոն երակիս տրեմանդելի սազորովիս, տեմանդի սազորովի իղո գարգով ուտերիների սամուսի են է ձամուզատին ինձկերպշի, ոտիսաց էրախսքոնդա այս Եվրոպումյու այդ կուլեր էվիս սախենցիպոսությանդա, Եվրոպոլած դիտի ուղեզ ենց լավրը, ուղեզ է
ნატვი ცნობიერებ და განათლებული საშუალო კლასი ყავდა სრულიად ტერახს. ცნობილი გამოთქმა ციმორო დაწერილი არაბულ სამყაროში, რომ ისაც დაწერილი ეგვიპტეში, დაბეჭდილი ბეირუთში და წაკითხული ერაყში. ერაყი იყო იკითხებოდა ის ციგნები, ის პროდუქტი, ინტელექტუალური პროდუქტი ჩართული, რომელიც არაბულ სამყაროს ეკუთვნოდა ან არაბულ მასში, არეალში იქნებოდა. კიდევ ერთხელ მე ძალიან შეიძლება გამოსცეს, რომ ძალიან ზედაპირულად საუბრობ, მაგრამ მეორე უნდა რაღაცა გამოვაჩინო, გარდა თითოეულზე შეიძლება ძალიან დიდხანს ლაპარაკი იმ თემაზე, რომელიც მე მინდა რომ ვაგიზეა. დღეს ეს ყველაფერი არ არსებობს, არა იმიტომ რომ ბაღდადი არის ისეთ მდგომარეობაში, რაც ამერიკელებმა დატოვეს 2012 წელს, გუარესია დღეს ვიდრე მანამდე იყო, ანუ დიდი მიუხედავად იმისა, რომ აღარ არსებობს ფაბრიკა საერთოდ კაცზე. ქალაქი ბაღდადი, როგორც თანამედროვე მეორე საუკუნეში, ძალიან საუკუნეში შექმნილი, საკმაოდ კოსმოპოლიტური და მოქმედი მეგაპოლისი ასეთი ფუნქციას სახე მან დაკარგა. ჩვენ ვერ დავდივართ იქ მანქანები ძალიან ხშირად, ეგრეთ წოდებული წითელი ზონა არის, უფრო ჩვენ ცხოვრობთ აი პატარა ნახევარკუნძულზე, ტიგროსზე, სადაც ჩვენ მომდე კიდევ ბევრი ცხოვრობდა, არის ელექტრო ლონდონი, ეს მეჩვენება ხოლმე, მაგრამ სადღაც მანდილბო რომ ალექსანდრე რო ცუდად გახდა და რომ გადააცურეს მეორე ნაპირს ტიგროსი, სადაც აქ ბევრ რაღაცას შეიძლება საუბარი, რატომ რომ ჩვენ ვერ გავდივართ ქალაქში და უბრალოდ როცა გვაქვს ბედნიერება, რომ აეროპორტში ის გზაც იყოს ჩაკეტილი, იმიტომ რომ ეს აეროპორტის ერთადერთი, რომელსაც მანქანებით მოძრაობთ, მაშინ გადაგვაფრენენ ხოლმე ვერფრენით და ვერფრენიდან ხედავ ამ უშუალებებს და ულამაზეს ქალაქს, ქალაქს, რომელიც შესანიშნავად დაგეგმარებული ქალაქს, რომელშიც პირდაპირ ხედავ აი ამ ბანკოფსორებს. რა არის ეს ბანკოფსორები და ვინ და ვინ ხობს ერთმანეთს ამთავს. როგორც გითხარით, როცა მოისპო 2003 წლიდან ქალაქის მოქმედება, როგორც კულტურული, ადმინისტრაციული, ბიუროკრატიული და სახელმწიფო ცენტრი, და ეს გადავიდა ჯერ ამერიკელების მმართველობაში და შემდეგ მოხდა დელეგირება გარკვეული ნაწილების სახელმწიფო მართვის ერაყელების გარკვეული ნაწილისათვის, ქალაქმა შეწყვიტა თავისი ფუნქციის შესრულება. დარჩა მარტო გაცვლის ისეთი ჰომოლოგიური კომერციის, უმთავრესად სატურის პროდუქტების, იმიტომ რომ სადღაც 7-8 მილიონამდე არის ფართო მეგაპოლისში, ალბათ შეხვედრი ხარჯი თუ ჩვენ ჩართული გრამადის, ამაზე შემდეგ მეხება საუბარი. ეს ციკლი სადარე ეს ქალაქი გაყოფილი და ვიზე გაყოფილია კონტესიურად. ის რაც შეძლო არაბულმა სამყარომ, არაბულმა ინტელიგენციამ, მეორე მეცხრე საუკუნის ბოლოს და მეორე საუკუნის მანძილზე განსაკუთრებით არაბული იდეის, არაბული ეკონომიკის იდეის, არაბული ყოველთვიმე არ მარა იდეური ერთობა, თანაცხოვრების, თანამოქმედების ელემენტების შექმნა, სხვაზე დამასკოს გავსამითი ძალიან ბაღდადი, ეს ყველაფერი მოისპო დაბრუნდა უკან. საერთოდ რომ მოისმინეთ ასამბლეა სუნიტები შიიტური მილიციის შესახებ, რომელიც ახლა მოქმედებს და იცავს ფაქტიურად ქალაქს, გაეცინება ძალიან ბევრი ჩემ კოლეგა აღმოსავლეთოდნეს, იმიტომ რომ ეს სუნიტები ამბობენ რუსეფიანები მოვიდნენ. რუსეფიანებთან გვაქვსო ახლაო ბრძოლა და შექინება. ეს იმდენად არქაულია, ჩვენ კიდევ უმეტეს ჯერს აღვნიშნეთ, მე რომ მუშაობთ ამ სეფიანების და გახსოვთ შატგარაბის ომებში, სადაც ძალიან ბევრი ქართული ძვლებიც არის ჩაწოლილი, უფრო ძალებს იბრძოდნენ, აი ეს გახსოვთ კომპრომისების პერიოდში ქართული ისტორიაში და რამდენი ხალხის დელეგირება მომახვილა ჩვენ, რომლებიც სეფიანებთან ერთად იბრძოდნენ, მაგრამ ეს სხვა საკითხი კიდევ, მაგრამ ამით მინდა უბრალოდ რომ ხაზი გამესვა, რამდენად დომინანტური არის წარსული და რამდენ დომინანტური არის ისტორიული და კონფესიური მოტივაცია ერაში.
საერთოდ დამნე აქ მაქვს მონაცემები, რომელიც საკითხს აღწერდა სასიამოვნო, იმიტომ რომ ცივი მოსასმენი არის, ესე იგი ყოველ დღე ჩვენ რას შეგვიძლია რომ დავაფიქსიროთ, ესე იგი დაეროს რაც მოგდის, კროსჩეკი ხდება მაგას, თუმცა რამდენიმე წყარო გეუბნება შენ რომ ეს დავუნდოდ. მოხდა 20-დან 100-მდე ამოუცნობი გვამის ტიპო არის ბაღდადში. ყოველ ღამ. ვინ არის ეს ხალხი? ხოც აშლელი ფაქტია თავის თავად, ხო? ხოც ინტერესად სუნიტები. ესე იგი ხდება სუნიტური რეგიონების შემოჭვა და შესულა რაღაც მომენტებში ამ სუნიტურ რეგიონებში, არეებში დასახლებულ ქუჩებზე, რომელიც ისეთ ფორტიფიკაცია აქვს, მაგრამ ესე ძლიერი არა. და ხალხის გაყვანა და შემდეგ მათი განადგურება სხვადასხვა მეთოდებით უმთავრესად ტიგროში ყრიან, იგიც ისევ არ გამოქმედ მეთოდი, ესე იგი არც არ მიღავდა რაღაცა, უბრალოდ. რატომ ამბობ მას, რომ ჰქონდა საერთოდ კიდე დაწერილი, თუ მოუნახე, რომ არ არსებობს ერაყი, როგორც ერთი იმქვე შეუძლებელია, რომ აი ასეთი ამდენად დამძაბრებული, ამდენად განწარებული, ასე ვთქვათ, ადამიანების რაოდენობაზე ყავ, უთეს მერე გადადის ხარისხში და ჩვენ ყავს ალბათ ჩვენ ჩავთვალეთ და გავაკეთეთ ექსტრაპოლაცია დაუკუნთა და მოკუნთა რაოდენობიდან საერთო ოჯახის წევრებზე და საერთო მათ თემზე, ალბათ ასეულად ზოგ ადამიანებს აქვთ დღევანდელი გამოცდილება ბრუტალური და სასტიკი გამოკიდებული სამართლია კონფესიურ საფუძველს. ვინ არის, მაგრამ ჩვენ ასე გვესმის, რომ არის ერაყის ერთიანი მთავრობა, ერაყის ერთიანი მთავრობაში არიან სხვადასხვა სუნიტების ალავის ჯგუფი არის მაგალითად. თქვენ ვერ წარმოიდგენთ ასევე თუ შემდენად გარეგული არის ეს ხალხი თავისი ბაზიდან იმ ადამიანებს, რომლებიც ხმასა და აცილებენ მათ. უბრალოდ არაცილებენ ხმას, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში ჩვენ ვიყავით მოწმეები ასეთ ტიპის არჩევნების და ჩვენ მეზობლებში წარი ბევრი სამეცნიერეთის ავარ არის უბრალოდ, მაგრამ თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამდენად კორუმპირებული არის საარჩევნო სისტემა და საერთო წარმომადგენლობის განსაზღვრის შესაძლებლობა ერაში. ამიტომ ის რაც ჩვენ ხედავთ, რაც ჩვენ ვისმენთ, ან იმდენად განსხვავებული რეალობისაგან და იმდენად არის ესეთი სადგამი, რომელიც დადგმული არის მოძრავ და გარკვეულწილად უკვე ობაშეპარულ სხეულში, რომ მართლაც ძალიან დიდი ალბათ ვაშაცობა გამბედაობა მართებს ადამიანს იმისთვის, რომ ერაყის პოლიტიკურ ცხოვრებაში მიიღოს მონაწილეობა და გააკეთოს საჯარო მანცარდები, იყოს საჯარო პიროვნება საერთოდ ერაყში. კიდევ ერთ საკითხს შევხედე, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ეს არის მეორადი, რომელსაც მე არ აქვს, რომ მეორადი შეიძლება მეორადი ეს არის ის, რომ არის არანორმალური დაუჯერებელი კორუფციის დონე. არც ერთი სახელმწიფო ორგანო არ არის არ მოქმედებს ისე, რომ მისი ბიუჯეტის დიდი ნაწილი არ მიდიოდეს ისე კონფესიური და ჯგუფობრივი ინტერესების გამომდინარე თავის გარკვეულწილად. როგორ მოქმედებს მასში, როგორ ფუნქციონირებს ეს ქვეყანა, რაცა იკითხავს. ხო, შეუძლებელია, რომ აი ესეთი ხმამაღალი და რადიკალური განცხადებებს მე გიზიარებ, რომ ამაზე არ არსებობს ეს ყველა. აი ეს არის ყველაზე საინტერესო, რომ ყოველდღიური სერვისების, წყლის, ელექტროენერგიის, სხვა რაღაც ესეთი ცენტრალიზებული ტიპის სერვისების მიწოდება ხდება ასევე კორუფციის და გარკვეული დარეგებების ხარჯზე. არის კიდე დატოვებული ამერიკელების მიერ შექმნილი ეგრეთ წოდებული master grid, ეს არის ელექტრო
კაბელების სისტემა, ბაღდადის ქართული ნაწილში, რომელიც ემსახურებოდა მაგათ გადაადგილების და ბაზირების ადგილებს და ის არის შემერჩული და ის არის ხოლმე ჩართული და ესე იგი გარკვეულ ნაწილს რაღაც მოთხოვნილებებისა მოქალაქეების აკმაყოფილებს. შემდეგი რაც მინდოდა მეთქვა, მაშინ რატო ცხოვრობენ საერთოდ ის ადამიანები? ძალიან საინტერესო სოციალური ფენომენი გვაქვს ჩვენ ერაყში, როდესაც ძალიან ბევრი ერაყელი, რომელსაც აქვს შესაძლებლობა, ძალიან ოჩარი ხალხი არის, ბევრმა ენები იცის, ქალბის ქვეყნებთან აქვთ ურთიერთობები, დღესაც კი როცა ესეთი მდგომარეობა, მაინც ვაჭრობა გრძელდება, მაგრამ ისეთი რო მედიევისტური ტიპის ვაჭრობა მე არ მაქვს ისეთ სერიოზულ დაცულებზე ლაპარაკინა რაღაც კომერციულ პროექტებზე ლაპარაკი. მაშინ როგორ ერაყში ასეთი მოქმედებით შენ შეულობ ბევრად მეც და ეს ადამიანები შემდეგ იძენენ ქალაქის ქვეყნებში, ლიბანში, თურქეთში გარკვეულწილად თურქები უშლიან ხელს მაინც და არაზმიერ საშუალებას ისეთი რაოდენობით შეისყიდონ და შემდეგ აქ ეგრეთ მოწოდებული გაყოფილი ინტერესი, როდესაც რჩებიან ნაწილობრივ ეროვნულად ან ფიზიკურად ბავშვებში, ან კიდე პერმანენტულ პერპეტუაციაში გადადგილებაში გადადგილებაში. ეს არის ის ფენა, რომელიც არის, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის დაბალი საშუალო ფენა, რომელიც უმთავრესად კომერცია, ვაჭრობა და აღებინძება შეჭარბება. დანარჩენი ყველა არის ან და პარტიულ ფრონტზე გასული და არიან აი ამასრულებელ ხელისუფლებაში, ან და დატოვებული მე დავიწყე საუბარი უფრო ხუთ წუთია ვსაუბრობ და არაფერი არ მიხვია ფუტის და ფუტის არის შესახებ. უბრალოდ მე მინდა რომ ვიცოდეთ რა კონტექსში მიდის საუბარი ფუტისტანის დამოკიდებულების შესახებ. 20 წლიან, ну, ბოლო 20 წელზე ვარ მე საუბარი, მაინც როდესაც საკითხების საკითხი ევროპელებისთვის გახდა პირველ ხარისხოვანი ჩვენ არ დაგვაუცხრება, რომ როდესაც 80-იან 90-იან წლებში მაგალითად ეს ქურთული ემიგრაციის მიღება დასავლეთ ევროპაში და მათთვის ასპარეზის მიცემა არა მარტო ესე იგი გადარჩენილი მათი ოჯახის, არამედ ასპარეზის მიცემა პოლიტიკური აქტივობისთვის მსუბუქია. დასაბრუნებლად დღესაც რო ნახოთ თქვენ ირაკის ქურთისტანის ელიტა, თითქმის ყველა არის ადამიანები, რომლებიც იზრდებული იყვნენ, წასულიყვნენ და არც სხვა ქვეყნის პასპორტები, თუმცა იღებენ ეხლა და ცდილობენ დაბრუნდნენ და დაანახონ თავის ხალხს, რომ სულიად აღარ აქვთ უკვე აი ამ ემიგრაციაში დარჩენ სული. აი ამ პერიოდიდან დაწყებული ქურთულ ელიტას, ქურთულ საზოგადოებას ის მთელი მიზანი იყო საინტერესო და თუ დამიჯერებთ ჩემი აზრი არის არა გადარჩენა, არა მარტო ის რომ დაეცვა კულტურული მიწები და ისტორიული არეალი მათი, არამედ წინამდებობა. 90-იან წლების შუისკენ განსაკუთრებით ჩამოყალიბდა ძალიან კარგად ფუნქციონირებადი ერთიანი წინამდებობის სისტემა პოლიტიკურ და სამხედრო ფრონტზე, ძალიან ჭკვიანი გადაწყვეტილების შემდეგ, რომელიც მიიღო ბარზანის ოჯახმა და KDP-მ, ესე იგი ქურთისტანის დემოკრატიულმა პარტიამ და ალიბანის ჯგუფმა, ჯარ-ალიბანის ჯგუფმა, რომელსაც საერთოდ დასახელებებში შეწყი, მათ შორის განსხვავება, რომ არ ყოფილიყო სტრუქტურული განსხვავება, თუმცა არანორმალური ბევრი წინააღმდეგობა არის მათ შორის და ფეშმერგა, ისაც ფეშმერგა დარჩა ადამიანი, ჯარს, პანდემიას ეძახიან ფეშმერგას, ასაიში, მაგალითად, რომელიც არის მათი თავდაცვის security system,
lucruri lucruim. Sunt și șerobis și de ajuns șerobis este în rădă ascendent. Mă rog, am în ratma unde s-a răspundă pe leti biznis de mii marturi, ești nizani armindă să țin zmi putoa, mă gândam, zarlien devri, zarlien didi, și ez vreo bicaște amăți bine, țarsul înțeles iunisis mere, textului și biroa iunisii de-a da expunerea Halibatis mie Mosului Zabreba, dar ai mașini de aceștia lucru șansi, rău, ești spre umanji zemel în urmă că da sau clanebs, da ești da bruneba, im sadau teritorie, istromlebiț, zalebul fonda, sadau mandeț, dar sadau magazin, trebuie sadau muzeu, nu trebuie să mă fac teritorie, arabizații se înstelubă, ești scriu, da, mereu scriu ide, Soranis Kutep, da, ești scot, Kutzola, Jalan la Satvis, da, Gepungi Satvis. Ruka hoar, da? Ok, echa ma, ruka, ma grab, sada vez ruka, echa ma muna, echa ma zuzda. Echa ma kacu. Are egi, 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 ეს არის ლავიში შესასვლელი. Ალბათ დღეს რო არ მეხნევ ამ საუბრის, მაგრამ იცით, თქვენ ლავიშის ესე მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ერთხელ მაინც მომიწია ის ყოფნა. Დიახ, კარგად ჩანს თუ არა? კი. აი ამაზე ვაქვს საუბარი. Kirkuk ide canlı. Ay es öyle peki o mutsuatili administratif bir kapopit Kürdistan'ın tarbe bu da sadarız Erbil. Ay sadarız ayın sigatı yok. Ay es kurbi bir power regioni administratifle tanıtıyor sapopila Constituția și mandelobașii, americanii au spus că au zis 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 pentru că am întâlnit acești momente, mi-a zis că trebuie să dați un mesaj, șans, ai halibat asemenea musul zalebom, nici să așa ori rotești mai des piroile. Rom, dar este o realură controlul de stat de selva, el a cuptul mițelze, era și, cum și într-o și rasisim într-un მეორე, დაიწყო რეალური არმიის შექმნა ფეშმერგას ჯგუფებიდან, რომლებიც უნდა პარტიზანული ტიპის შენაერთები და მესამე დაიწყო ძალიან მძიმე ჯერ კიდევ დაუმთავრებელი და როდის დამთავრებული არც, მაგრამ მაინც პოლიტიკური ელიტის მიერ რაღაცა კონსენსუსის მონახვის შესაძლებლობა, რომ ეს ერაყის კურდისტანი დამოუკიდებელი იქნება მთლიანად, დარჩება ამ სახით თუ არა, რომ მართონ კონსენსუსის და გაყოფის საფუძველზე პოლიტიკური ძალების. განსაკუთრებით მძიმე არის ეს დღეს ორი მიზეზის გამო. Ეს არის პირველი ჯერალ ალაბანის ავადმყოფობა. Ეს ალბათ ჰქონდა ინსულტის მაგვარი, რაღაც დაამიხეს გერმანიაში, ჩამოიყვანეს, მაგრამ ის როგორც მოქმედი პოლიტიკოსი, მოქმედ სახელმწიფო მოღვაწე აღარ იქნება. ეს არის ერთი და შემდეგ აი ეს პიუკერი პატრიოტული კავშირი Kurdistan'ın patriotik kapşı, PUK'yı abreviyatı, bir surat.
Ambarte este ori twisting, ramene twisting, după am înțeles o scenă. Dar opa, te închide în damă, opa, țalien, miște roane, ciupis, ertefi damas, damar se vârbis, deci în urmă, știa pas, ciupis damă, opa, de coranis partis, coranis sulile noastre, și asta am sulile partis, ce-am văzut. Mai înțiți că Didi Patrici se nu nu credea o dată, nu credea timp să rășeam situația, mai înțiți dramă, nu la dițurile mele, rog, la antrile vista, să fac diversificații țamă, vi s-a vedea ce ați vreo pe ele. Barzani și Jupi, este de, să ar fi Barzani și Clani, Romeniță, Puțnaiz Democratului Partiis, de prima de prezidentis, i-a spus că este prezidentis Partiis, le țăriți. Mai înțe dar copilul ăla e supro patriarcalul, tradițiul, cultura ze, omul zaunge de zalien zilieri, zalien rezistentului, zalien bocnili, am avut trebuie să facem mai înțe dar copilul ăla, dar supro etno, etnografiul, arsebu baze, putem să ne zmizi țiri, mandă mulți zepiuta, dar vreau să ține am legut, Sovrani Jupi, si se i ceal, dar lupta la Panista, de si, care nu mă zăresc, mi-a spus ce este și eu, cum s-a fost Jupi, ceau, cum le vedem, cum s-a avut de socialiste, s-a avut de intelectul meu, vis, politicul de aia, tia neva, dar și în drum din ei, pot să aibă pauze de aia, scond de mare, sunt regionalului LPR-i, și în drum, da, i s-a putut, da, i s-a putut. Ratul, ratul are să se s-a dăut ergorebi, este niște oameni. Gerti niște oameni, e țarlien Kirkuki, a res Karki Kirkuki, ce nu vor eu să au sau să ne cem pe metiția. Și s-a fel, a trebuit de bani, de stăma, de s-ar se dăută, s-a s-a pleba, dar este să dar argălăt zări la oameni sau părți, sunt ușor să nu părți. Trebuie să mare tot Kirkuki și înzulirea, dar Kirkuki, nu, desigur, output-ul e, Kirkukis sameftobo șezlegrubăbi aris și pasăbului roguri sunt clienat Azerbaijan. Smarto Kirkukis. Mi are măsul sau bari sfa sameftobo azori pe un clasegu ceptan în autobism, ce vis dobu Israel și dobu Kirkukis aia rupă Sadamis țină erași, în tavăr, numărăgă în cadrebit, cărniz, robot biurocratiul, în sensul că Mosulul de Mosulul sunt mexte. Dacă tu, amigele, prin romilume, metagreba, te magal poziție, copii arabi, de res, ca aerosistemă și în țapla, în sau în cimușă, să absolut de altă lume, Mosulul sunt mexte. Mosulul, cu arăm, margă, să avem la fel faptul de concentre, am mai tipul alța strogării urbanului, talisuclevi, sraț, tațuri, sraț, pe la sunt de Mosul și Sorova, pe la sunt de Mosul și Safli, Sconda, pe la stilul de ro, Mosul lui Copilico, am asta e mi se interesi să am fi din pețicații, nații, omii, ca dați nu vei vedea, dar nu vrei vedea, ce-mi vedea, Sajto Disrom Mosuli Aivo Vivaca Nesaris, am to zanem tim patriš se mi smo tega medijs, čujeni kartu uzemem, a sajem po medijs mi imam da skendi, ne sajem tu iliro Vivaca mi bovi denda, kapare si kida šidu i armija, da Aives Mosuli. Aram sajem Mosuli, Mosuli Aivo, Aives Šidmidan, Tito Sumiden.
Είναι αγένε σούμε, δεν του βίντ μοάφτε να σε τη τραύμα του τσουλιά που σου πει ο Ρούκα Ζέλτα, οι άντρε χρειάζονται να ρωτήσουν και να αρμοϊσάουν όλα τα μεμονίσουν τα μισή σάρια. Έσα λοιπόν τα ρωτήσα την αφσπάντη τζούπη, σούμε του τζούπη, ρωμή τρόμο στη σάρια το τόσδα που σαν να λε, γιατί έχω πει σαν πεντρόπη, σαν να μη σάρκη. Σάρια δεν πα η φεκάτσι πολιτικά, ράβατσε. Ჩვენ შეიძლება რაღაც დროს ვიხავით აი ამ დეკომუნისტიზაციის პოლიტიკას და ნახოს, მაგრამ ამას ფორმები არასდროს არ შემძენია, ისეთი რაც ერთ შეიძლება. ეს იყო უბრალოდ ნადირობა ყველა ადამიანზე, რომელიც ეკავა მეტნაკლებად წარმატებული, ან კარიერული პოსტი, ან ჰქონდა რაღაცა საკუთრება, ეს ბასის პარტიესთან. Ვინმეს ამ დოკუმენტალურად დამტკიცება ამ ვიღაცზე იყო ხელმოწერა იმაზე, რომ შენიყავი არ განადგურა, ან სოციალურად განადგურებული, ან ფიზიკურად განადგურებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Мне ხალხი ამ არჩევნების იმაში მუშაობდი და ყველაზე დიდი დეპარტამენტი საარჩევნო კომისიაში მათი არის დებასი კაც, ისე კი იმას კი არ მოწმევენ და კაც ამ რაღაცა ჩაფანოს დავშეთ ტრეინინგის და განვი სოთი მილიონი რაღაცა არის ხო ცენტრალური საარჩევნო კომისიაში არა მთელი რესურსები არის იყო მიმართული იმაზე რომ არ მოხდებულიყო არც ერთი ადამიანი რომელსაც ჰქონდა იყო ბასისტი როგორც იყო პარტიის წევრი და ჰქონდა ბაკური გავლენა საზოგადოებრივ ცხოვრებაზე სადამის დროს ეს მინ არიან ეს ადამიანები ეს ნაშვანდის გრუპი ჩამოყალიბდა ხუთმა კაცმა არმინდებ არების დასახმელება ები მაგდანე შეიძლება რომ უმრავლესობა საკნასწავლი საბჭოთა კავშირში ეს არის ძალიან ისეთი სერიოზული ოფიცერები რომელსაც გავლენა ჰქონდათ ევროპის ფრონტები 75 წლის ომის შემდეგ ეს ახალგაზრდა ხალხი არ არის ზოგიერთი მაგდანე არის გვიან 70-იანებში მათი ასაკის მხრივ ესე იგი ახალგაზრდა ბიჭები არ არიან და ამ ადამიანებმა რაღაც ეტაპზე გადაწყვიტეს, რომ ანბარიდან, ესე იგი ანბარის პროვინცია, სადაც ჩვენ ეს არის ანბარი ხო მთლიანად, აი ეს ანბარის პროვინცია, რომელიც ასე მთლიანად სუნიტური არის, მაგრამ არ ვიცი ფერები ჩანს თუ არა, ეს ღიატები არის სუნიტების განსახლების არეალი ერაყში, რომ დაწოლა აი აქედა რომელიც ისე დაღებული ხონდა ჩვენ რომ აეროპორტში დავდივით ხოლმე აი ეს არის რამადი ჯერ კიდევ სახელმწიფო სფეროში არის მაგრამ აი აქ არის ფერუჯა და ფერუჯადან აეროპორტიდან უკვე ჩანდა პოზიციები მაშინ არ ეძახდნენ ხალიფაც ეს იყო ჯერ კიდევ Islamic State, Islamic სახელმწიფო თავისთავად ესე ეძახდნენ. ზევა ცხადა ეს ახალ ლამაზად თამიციან ეს ის შავი ლამაზის გარკეთეს დროშა და პროპაგანდისტული სხვადასხვა ეს გატომა ამბარი საგებო პრინციპში არავითარი სტრატეგიული მოგება არ მიცა. ეს არის ბოქსიტები ყველაზე დიდი რაიონი თეთრ სოფლის ხალხის აქედან სამ-სამოცდაათიან წლებში გამოვლენილი იყო ოთხხაზიანი რკინიგზა კარაჩიში, როდესაც იყო ეს მეგაპროექტი იმის, რომ აქ გადამუშავების პროდუქტები, სხვადასხვა აი ეს გამანუყირებელი ქვია რა ამ საერთოდივაიზერები, რომ გადაეტანა თმინა და სუბკონტინენტი, ესე ინდოპეციენტი თმინა და ამ შეიძლება აქ ფული და ხალხი არ არის, აკარ ეს აი გაყოლებაზე დასახლებული პუნქტები, რომელიც გადადის ერთ ხელიდან მეორეში, ამიტომ ნაშვანდის ჯგუფმა რაკაში შესთავაზა თავისი ასე ვთქვათ სერვისი ძალიან მარგინალიზირებულ ჯგუფს პენტში, იმით რომ ეს ალბაღდადი თვითონ არ არის ჩვენი კაცი, არ არის ქართლიური კაცი, ეს ერთ-ერთი მებრძოლი ძალიან ტრაგიკული პირადი ისტორიის სხვადასხვა როგორც მითხარით აი ბაღდადში დაეხოცა მაგას ძალიან ბევრი ოჯახის წევრები, ნუ არ უნდა ეხლა ზედმეტი სესტივიზაცია მოხდა, მაგრამ ძალიან ტრაგიკული ბედის ადამიანია თვითონ, რომელმაც გადაწყვიტა როგორც ბერმა სუნიტმა ერაყელმა გაქცეულიყო და დაეწყო ბრძოლა სირიაში.
ეს ბრძოლას სირიაში ხო თვით ეს გასაზრული არ იყო მისი გამოსულა სირიის ზღვარები. პირველ რიგში პროფუნტერთან როგორც ის კობანეს პროფუნტა დღესაც ეპოპეა დღესაც წერდება და ეს ეპოპა როგორც იქნება უბრალოდ ძალიან დიდი დაჭერა ქუთისტანის შრომის პარტიისაგან სირიელ კულტებს და ეგენ ვერ მოუგებენ, მაგრამ ვერასდროს ეს გამძლეობდა ეს ბრძოლა, ეპიკური ბრძოლა მრავალი წელი. თუმცა დროებით შეიძლება ერთმა მოიგოს ამ რაღაცა, როდესაც ეს ჩავიდა ეს ნაშვალის ჯგუფი, ანუ ჩავიტანა ძალიან საინტერესო გეგმა, რომელიც იყო არამარტო სამხედრო, არამედ სოციალური მოწყობის გეგმა. მათ კონდა დღეს რო ჩავიდნენ თქვენ მოსულში და რამდენიმე ჩვენი IOM-ი როგორც საერთაშორისო მიგრაციის ორგანიზაცია იქიდან ზოგიერთი ჩადის ორი ფარიან ბენეფიციარები და ჯერ კიდევ აძლევენ ისინი ჩასვლის საშუალებას რაღაცების ნაბიჯს რომ ხალხი ცხოვრობს და იზამობს რომ თითქმის არც ერთი რაიონის მმართველი ჰოსპიტალის დირექტორები ესეთი მე არ უბრალო ხალხზე რომელიც ისედაც ეგეთი ცხოვრებას თავში წარმოიქმნება ისლამურად ესეთი დამედიდი ეგალიტარიზმი და გამოიჩეოდნენ მაგას მე ვამ განათლებულ ხალხზე პრინციპში ძალიან ბევრი დარჩა მოსულში არა იმიტომ რომ არის გახარებული სიგიჟეს რას ეგენი აკეთებენ განსაკუთრებული დიესდების საკითხი სამთი უნდა გავიკეთოთ ხელის და სულ სხვა თემა და ძალიან ტკივნეული ალბათ პირველ რიგში კუთებისაც იმიტომ ეს რაღაც მომენტში დაბრუნდება ბოდიში რომ გადავხდი ახლა დავანტარება მოსული ეს თქვენ ნაშმანდის ჯგუფმა შესთავაზა მას ა სამხედრო გეგმა ბ მთლიანი შიდა ორგანიზაცია შიიტური ISF ისეთი ერაკის შეიარაღებული ძალების განლაგების და ყველაზე მნიშვნელოვანი ასევე აღმოჩნდა რომ ყველა სუნიტი ადგილობრივი მმართველი, მათ შორის ბანკის მმართველიც იყო ნაშბანდის წევრი. როდესაც ეგენი შემოვიდნენ მოსულში, შიიტურმა არმიის ხელმძღვანელმა, რომელიც გაქცევა დაადგინა მაშინვე, ან ვერ მოასწრეს, ან რაღაცა გარიგება იყო, ერთ ციტოთ ამას ჩამოვშავვარდეთ ოქროთი და ესე იგი თეშით, სადაც 700 მილიონი დოლარი მარტო მოსულის საბანკო ფინანსში, ეგაპის ბალანს. მე რატომ გეუბნებით ესეთ მაგალითებს, უბრალოდ ვიცოდეთ, რამდენად უბრალოდ ხდება ესეთი რაღაცები. ეს არ არის რაღაცა გაშლილი საარმიო შეტევა, ტანკები, ეს იყო უბრალოდ შიგნიდან აღება ქალაქის იმ ხალხის მიერ, ვინც იქ ცხოვრობს. ერთი კითხვა, შეიძლება პატარა. კი ბატონო. ისე რა მაინტერესებს, შენ რო თქვენ ძველი სამხედროები, ყოფილი სამხედროები, რომლებაც ეგვიპტეში გაიარეს, ეგონ კაგების სკოლა გავიდა. ისიც რა არის, ხალხი შეიძლება ეგრე რომ დააბრალო, მაშინ შეიძლება ბარზანის ოჯახსაც დააბრალო, რომ კაგების ჩიმაში რომ ამ დენ ხალხს ყოველ და სამ. ანუ ბატონი და ბატკავშირი, ანუ კავშირი შესაძლებელია თუ არა, რომ ხონდეთ აი მოსკოვთან. რა თქმა უნდა. აი მაინც. რა თქმა უნდა. მოსკოვთან შეიძლება კავშირი კი არა. ერთ-ერთი კურატორი სეკრეტებს მე არ გეუბნებით, ერთ-ერთი კურატორი საერთოდ კულტურული მიმართულების იყო პრიმაკოვი. რომელიც პედაგოგი მუშაობდა ამ საკითხებზე, ჯერ კიდე ცინა მეგობრის დროს შადიოდა იქ და ხონდა ეს იცით რა არის კიდევ ერთხელ თუ დავუფუნდებით თქვენის განსახლების და მათი საკმაოდ ტრაგიკული ბრძოლისა ამ სახელმწიფოებრიობისათვის ჩვენ არ უნდა დაგავიწყდეს ასევე წითელი კულტურული რესპუბლიკა რომელსაც ეს მთიან ყარაბაღს ეძახით მაგრამ ეს იყო თელბაჯარში იყო კულტურული მმართველობა მე რაღაც მიზეზებს თამო ეს გადაეცა აზერბაიჯანს ირანში იყო ჩემო ბატონო რუსებათანოს და სხვათაშორის იდეური მამები ტალიბანის და აი ამ PUK-ის პატრიოტული კავშირის
ესე იგი სორანის ჯგუფის არიან იქით ირანში და არა მის ტერიტორიაზე. ესე იგი ეს თმარტო თვით წარმოქმნილი არ არის საქართველოს ძალიან ბევრი გარემდინე. რატო თქვი ეგვიპტე იმიტომ რომ ეგვიპტის არმიაში ნავსახლარი თითქმის ყველა გამოჩენილ არის. სუდანი, რა თქმა უნდა, სუდანის პრეზიდენტის ბაშარის ჩახლით, რომელიც იყო მუბარაკის ერთ-ერთი ესე პილოტი იყო, ნუ რაც იქნება უმაღლეს სამხედრო პილოტი. ეს ხალხი დღეს არის მოსულში, მათი უმრავლესობა. ძალიან საინტერესო რამ მოხდა კიდე რა, რომ თქვენ რომ ნახოთ რუკა, ეს ამ რუკას მე არ ვიცი კომენტარი არ აქვს, მაგრამ თუმცა მე დაგირიგებ, ამას მოვახერ. ეს არის რეალური რუკა, სად არის დღეს ბრძოლა სამხედრო. და რაც არ უნდა დაწერო გაზეთებში, ეს არის რეალური ხოვება და აი მაშინ მიხვდებით, რატო გადაწყვიტე ქურთისტანის შესახებ. ეს კონტექსტი რა არის? ეს შავი არის ქურთები, ქურთების ჯარები, ციფერი არის ისლამური არმია და აი ეს ნუჩი პატრა ისინი ეს არის შიიტი. შეგვიძლია გადასცეთ პროცენტ ესოალო, რომ ეს არის საოპერაციო კონტექსტი, რომელიც კომუნიკე აღწევს ვინც ადგას. ქურთისტანის, ერაყის ქურთისტანის ის იყო ძალიან მტკივნეული სინჯარის ჩატარება. სინჯარის მეუღლე ნამცინის რომ ბავშვაში ახალგაზრდობაში იყო ეს რაღაც ფელეტრისტული წიგნი იყო სინჯარის ტებიდან უბერხამის დაბლობი და სუმარას მიყულობს სინჯარის ისე აი ეს არის ეს რომელიც მონიშნული არის ფაქტობრივად როგორც კულტურული არის მაგრამ ჰომოგენური ეზიდური კომპლექსის მოსახლეობა არის და შეიძლებოდა თუ არა სინჯარის დაცვა, იმიტომ ეხა უწევს უდიდესი დანაკარგებით ფეშმერგას უკანა აღება ამ ტერიტორიის. აი ახამდე იყო ჩვენ ვიდავთ ერბილში, ერბილიდან იდგნენ 20 კილომეტრში, 20-დან 30 კილომეტრში იდგნენ. ეხლა გადავიდნენ აი დიჰოკზე, რო წერია ესე იგი ეს დამბა არის უკვე ფეშმერგას ხელში და აი აქედან ახორციელებენ ახლა კორიდორი შექმნეს რომ სინჯარის ძლიერი კონტროლისება და დიდი წინააღმდეგობას არც ხედავენ, იმიტომ რომ მაინც ვერ მოახერხეს ყველა გზის გადაკეტვა ხალიფატისთვის მთავარია რომ კავშირი ქონდეს სირიასთან, სირიასთან აქვს პრემიერი კომუნიკაციური კავშირი, ამიტომ დიდად თავს არიგოს, მიგმინდეს რომ ისეთ რაღაცები მოახდინა იქ რომ ხალხი მოსახლეობისგან არ დაცლილი არის, ან დარჩენილი არის ძალიან პატარა რაოდენობა, რომელიც უფრო დახმარებას და ჰუმანიტარულ რაღაც მოქმედებას იწვევს, იგი მის კონტროლს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. და ამისთვისაც იყო სინჯარის ოპერაცია საერთოდ ხალიფატის არის დაშინების და ისეთ კიდევ ისი ეს არის არა მარტო რომ ციტყვა უნდა მაგრამ მაინც აბრალებდნენ რომ თქვენ აი მუსულმან მუსლიმებს ებრძვით ხო რომ შიიტებთან თქვენ ესე შიიტებს ხო წარმოადგენთ და ეს იყო მათთვის საუკეთესო შესაძლებლობა ენახებინათ რომ არა ჩვენ არა მარტო მუსლიმების პრემიერ არამედ პრემიერად ყველა არა ქრისტიანების, იეზიდების და ასე შემდეგ. ასე შემდეგ საერთოდ ეცენდა იმის ლოტისის აფექტის კაცობრიო მოსულში. ლოტის ტომ ეს რა ქვია ქართულად მას. ხომოცი. არა, ეს აკლდა. ადგეს და აფექტის. აფექტის ძალიან ბევრი სომხური ეკლესია. საერთოდ ხდება კონცენტრაცია სომხურ მოსახლეობის სირიიდან ლებანონში და აი ამ
მათ მიერ პოტრეულ ტერიტორიიდან იქ